წინამსახურებაზე ჩვენ ვილაპარაკეთ თემა და რომელიც არ მინდა თემად დარჩეს. ეს არის ძალაუფლება და მორჩილება. სანამდე ჩვენ ძალაუფლებაზე ვილაპარაკებდეთ, სულ ყოველთვის უნდა ვილაპარაკოთ მორჩილებაზე. იმიტომ რომ ძალა და უფლება, რომელიც ღმერთში გვაქვს მოცემული, პირდაპირ პერპენდიკულარულია მორჩილების. სამწუხაროდ ქვეყნიერებაზე პირიქით ვხედავთ. მაგრამ ღვთიური ჭეშმარიტება არის და უნდა ვიცოდეთ. თუ შენი ძალაუფლება არ გამომდინარეობს მორჩილებიდან, ასეთი ძალაუფლება არ არის ღვთისაგან მონიჭებული. ანდა არის ღვთისგან მონიჭებული ძალაუფლების ბოროტად გამოყენება, რომლის გამოც ჩვენ მოგვიწევს ანგარიშის ჩაბარება ღვთის წინაშე. მე როგორც ქრისტიანს, შენ როგორც ქრისტიანს, იცი ჩვენ ყველას მოგვეცა რაღაც ძალაუფლება. ზოგს მოგვეცა ოჯახში, ზოგს შვილებზე, ზოგს სამსახურში, ზოგს სასწავლებელში, აი მაგალითად აქ მასწავლებლები გვყავს ჩვენ. და თქვენ გაქვთ ძალაუფლება მოსწავლეებზე, უნდა იცოდეთ. თქვენი ძალაუფლება არის პერპენდიკულარული ტოლი თქვენი პასუხისმგებლობის და მორჩილების. თუ თქვენ არ ხართ მზად აიღოთ პასუხისმგებლობა და თქვენ თვითონ იყოთ მორჩილებაში, არც იმის უფლება გაქვთ მაშინ სხვას მოთხოვოთ რომ დაგემორჩილო. გასაგებია? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რატო ვამბობ ამას? იცით, წინა თემა კიდე რაც მე ვილაპარაკე თემა მიტევება თუ გახსოვთ. წმინდა წერილი გვასწავლის რომ ჩვენ უნდა მიუტევოთ. მიტო კი არა რომ ჩვენ ასე ვგრძნობთ. იცი, მეც ადამიანი ვარ, თქვენც ადამიანები ხართ. როცა ჩვენ გვტკენენ, ძნელი არის, იცი, ადამიანი ისეთი არსება, იცით, ნებისმიერი ქმნილება რაც უთისოფელში შეიქმნა, ჭიანჭველას ფეხს რო დაადგავ ის კმენას იწყებს. რატო? იმიტომ რომ ეს თავდაცვის ინსტინქტია. იცი, კატასაც თუ კუძზე ფეხს დაადგავ ის დაჭხაპნას დაგიწყებს. რატო? იმიტომ რომ ის თავს იცავს. ეს თავდაცვის ინსტინქტია. როცა ჩვენ გვტკენენ, ჩვენ ხშირად ვცდილობთ იქით ვატკინოთ, იქით დავარტყათ, იმიტომ რომ ამით თავს ვიცავთ. ეს ამით ჩვენ დავიბადეთ. ეს თვისება ჩვენ გენებში გვაქვს. მე მაგალითად მასწავლიდნენ, თუ ერთხელ დაგარტყე შენ ორჯერ უნდა დაარტყა. ბავშვობაში ამას მელაპარაკებოდნენ, პაპა ჩემი ამას მასწავლიდა. არავინ არ უნდა მოგერიოს, არავინ არ უნდა დაგჩაგროს. სიტყვა პატიება ჩემთვის უცხო იყო. მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, როცა მოციქული პეტრე მივიდა ქრისტესთან და უთხრა, რამდენჯერ ვაპატიო ჩემ ძმას? 7 ჯერ. და პეტრე ელოდა რომ ეტყოდა რომ 7 ჯერ, ნუ ეს არავის არ შეუძლია. აი 5 ჯერ კარგია. მაგრამ უფალმა უთხრა, არ გეუნები პეტრე შენ 7 ჯერ. როცა ეს უთხრა, არ გეუნები პეტრე შენ 7 ჯერ, წარმოიდგინე შენი თავი პეტრეს ადგილზე. პეტრე ალბათ ფიქრობდა, არ გეუნები პეტრე შენ 7 ჯერ, იმიტომ რომ 7 ჯერ არავის არ შეუძლია. ნუ 5 ჯერ, ეცადე 3 ჯერ მაინც შეძლო. მაგრამ ქრისტემ უთხრა, არ გეუნები პეტრე შენ 7 გზის, ისა 7 ჯერ, არამედ 70 გზის 7 ჯერ. 70 ჯერ 7 499 არის. და რო გადაამრავლო 24 გაყო 24 საათი 459-ზე, ყოველ 2 წუთს ნახევარს ვიღებთ. ანუ შენ ქრისტე ეუნება რომ 7 ჯერ კი არა პეტრე, ყოველ 2 წუთს ნახევარში უნდა აპატიო. შეგიძლია? შენ ეს შეგიძლია? რა თქმა უნდა შენ ეს არ შეგიძლია. რა თქმა უნდა ეს არავის არ შეუძლია. რა თქმა უნდა შენ სურვილზე არ არის დამოკიდებული. სწორედ ამიტომ დღეს ვილაპარაკებ თემაზე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. იცით, რწმენა, მოდი ერთ სიტყვი. დღეს მე ვილაპარაკებ ბიბლიის ავტორიტეტზე, ოღონდ ცოტა სხვა კუთხიდან. მაგრამ სანამდე ამაზე ისე ვიტყოდე, გავიხსენოთ ერთი თემა, რომელიც ძალიან ხშირად არის ჩვენ ეკლესიაში ნახსენები. მაგალითად ავიღოთ ებრაელების მე-11 თავის პირველი მუხლი უმრავლესობამ ზეპირად უნდა იცოდეთ, იმიტომ რომ იქ წერია რომ რწმენა არის. რა არის რწმენა? საერთოდ ქრისტიანს რო დაუსვავ შეკითხვას რა არის რწმენა? ნუ ეკლესიაში რო დადიხარ ეს არის რწმენა, ადამიანები ესე ამბობენ. თუ ხატები გაქვს ისასახში ეს არის რწმენა, თუ ჯვარს ატარებ ეს არის რწმენა, თუ ნუ პირჯურის გადაწერა იცი ეს არის რწმენა. ყველაფერი ეს არის რწმენის ნაწილი, მაგრამ წმინდა წერილი გვასწავლის თუ რა არის რწმენა.
უბედურება ჩვენი ერის, ჩვენი თაობის ის არის ქუჩაში რო გახვიდეთ ადამიანს კითხო რა არის რწმენა 99% გეტყვის რაღაც სისულელეს ერთი მარტივი მუხლის გარეშე რაც წმინდა წერილშია დაწერილი. ებრაელების მე-11 თავის პირველი მუხლი გვასწავლის, ხოლო რწმენა არის მტკიცე დარწმუნება იმაში, რაზედაც ვიმედოვნებთ, დადასტურება იმისა, რასაც ვერ ვხედავთ. რწმენა არის მტკიცე დარწმუნება, ვარაუდი კი არა. იქნება კი არა. არამედ რწმენა არის მტკიცე დარწმუნება იმაში, რაზედაც ვიმედოვნებთ. რაზე ვიმედოვნებთ? იმედსაც ჩვენში ღმერთის სიტყვა აჩენს. თუ გახსოვთ, ერთი იგავი მოგიყევით მე. მერცხალი, რომელიც გაზაფხულზე გამოიჩეკა, ხო იცით რომ მერცხლები გადამფრენი ფრინველები არიან. ისინი მოფრინდებიან აქ გაზაფხულზე და მე შემოდგომით ეხლა აღარ არიან მერცხლები, რატო? ისინი უკვე გაფრინდნენ თბილ ქვეყნებში. მერცხალი, რომელიც აქ გამოიჩეკა გაზაფხულზე, შემოდგომაზე მიფრინავს თბილ ქვეყანაში. შეხვდა ყვავი. ყვავი ხო იცით რომ ის გადამფრენი არ არის, ის სულ აქ არის. შეხვდა ყვავი და ეუნება მერცხალს, სად მიფრინაო? მერცხალმა უთხრა, თბილ ქვეყანაში. რა სულელი ხართ ეს მერცხლებიო უთხრა. აი, გამოტვინებული ხართ ეს მერცხლები. რა იცი რომ არსებობს თბილი ქვეყანა? შენი ყოფილ ხარ? აქ გამოიჩეკა, მას თვალითაც კი არ უნახავს თბილი ქვეყანა. და ყვავი ეუნება, რა იცი რომ არსებობს თბილი ქვეყანა? ყოფილ ხარ იქ? მერცხალი ეუნება, არა. გინახავს? მერცხალი ეუნება, არა. აბა რა იცი რომ არსებობს თბილი ქვეყანა? ისე ხო ლოგიკურია. ხშირად ჩვენ გვეუნებიან ქრისტიანები, რა სულელები ხართ ეს ქრისტიანები? საუკუნო სიცოცხლე. ვინმე დაბრუნებულა იქიდან? გინახავთ? შეხები ხართ? აბა როგორ გჯერა იმის, რაც არც გინახავ, არც შეხები ხარ? როგორ გჯერა ამის? ეს არის სისულელე. ამას ამტკიცებენ ხშირად. ეგრეთ წოდებული ათეისტები. ერთხალმა იცით რა უთხრა? იმან ვინც მე შემქმნა, იმან ვინც ჩემს გულში ჩადო ლტოლვა თბილი ქვეყნისკენ, იმანც ვინც ჩემს გენებში ჩადო ეს, არ შეიძლება რომ მე მომატყუოს. არ შეიძლება რომ მე მომატყუოს. იმან ვინც მე შემქმნა, იმან ვინც ჩვენს გულში ჩადო რწმენა, იმან ვინც მოგცა ღმერთის სიტყვა, იმან ვინც მოგცა ცოდვების პატიება, იმან ვინც მოგცა საუკუნო სიცოცხლე, ის ვინც ყოველდღე გკურნავს, ის ვინც ყოველდღე ეხება ჩვენ ცხოვრებას, არ შეიძლება რომ ჩვენ მოგვატყუოს. ღმერთი კაცი არ არის თქვას და არ შეასრულოს. ამიტომ რწმენა არის მტკიცე დარწმუნება იმაში, რაზედაც ჩვენ ვიმედოვნებთ. რწმენა ვარაუდი კი არ არის, რწმენა არის მტკიცე დარწმუნება იმაში, რაზედაც ჩვენ ვიმედოვნებთ და დადასტურება იმისა, რასაც ვერ ვხედავთ. იცი, ჩვენ შეიძლება ვერ ვხედავთ დღეს, რა იქნება ხვალ? ანდა რა აქვს ღმერთ ჩვენთვის მომზადებული მომავალში, მაგრამ ჩვენ იმით ვცხოვრობთ უკვე. ეს არის რწმენა. გასაგებია? რწმენა ყოველთვის უსწრებს წინ გრძნობებს. ხშირად ჩვენი გრძნობები სულ სხვას ლაპარაკობს. რწმენა სულ სხვა რამეს ამბობს, გრძნობები სულ სხვას ლაპარაკობს. და ადამიანების უმრავლესობა ამ დროს ტყუვდებიან. თავის გრძნობებს უსმენენ. გრძნობები ხშირად, იცი, ევამ როგორ შესწოდა, როგორ ფიქრობთ? მაგალითად, თუ ავიღებ წმინდა წერილს, ჩვენ ნახავთ შეცოდების გამომწვევ მიზეზს. წმინდა მოციქულ იოანეს პირველი წერილის მეორე მუხლი, გადაშალეთ ყველა, მე-15, მე-17 მუხლები. წმინდა მოციქულ იოანეს პირველი წერილი, მეორე თავი, და მე-15, მე-17 მუხლები. ნუ შეიყვარებთ ქვეყნიერებას. ნურც იმას, რაც ქვეყნიერებაზეა, ვისაც ქვეყნიერება უყვარს, მასში არ არის მამის სიყვარული. ვინაიდან ყოველივე რაც ქვეყნიერებაზეა და ჩამოთვლილია მერე. ხორციელი გულის თქმა, თვალთა გულის თქმა, ამაოდიდება ქვეყნიერებისა, მამისაგან კი არა, ქვეყნიერებისაგან არისო. ეს სამი რაღაც. სამივე არის გრძნობებზე მანიპულირება. ხორციელი გულის თქმა, რა არის?
დაბადების წიგნშივე ჩანს, რომ ამ სამმა რაღაცამ გამოიწვია პირველი შეწოდება. ეს სამი რაღაცა გახდა მიზეზი იმისა, რომ ევაც თუნდა და ადამიც თუნდა. პირველი რა? ევაზე წერია, დაინახაო, რომ ის ხე ლამაზი იყო, თვალთაგულის თქმა. მან დაინახა, რა მიმზიდველია, რა ლამაზია. აღძრული იქნა ჩვენი სხეულის ხუთივე ძირითადი გრძნობა. ეს ხო ვიცით, რომ ჩვენ სხეულს ხუთი ძირითადი გრძნობა აქვს. აბა რა? ეს არის ხედვა, ხედველობა, სმენა, ყნოსვა, გემოვნება და შეხებითი შეგრძნებები. ხუთივე გრძნობა აღიძრა, დაინახა, დანახვამ შეიძლება სუნიც იგრძნო. აი მაგალითად თუ გაგივლიათ მწიფე ატმის ბაღში, ალბათ იცით მისი სუნი რა გემრიელია. ხო? და სუნიც იგრძნოა. და შემდეგ სუნი რო იგრძნო უკვე გემოს რეცეპტორები აღიძრა და ეხლა რო ერთი რაღაცა ვახსენო, მე ვიცი მაგალითად მკვახეთყემალი. უკვე რეცეპტორები აქვს, თუმცა არ გაგისინჯავთ, მაგრამ რეცეპტორები უკვე აღიძრა. სწორედ ეს არის ჩვენი გრძნობები, მეგობრებო. იცი, ევამ დაინახა. მერე შეიძლება შეიყნოსა და გემრიელი იყო, ძალიან გემრიელი, კარგი იყო ის საკვებად, კარგი იყო საჭმელად. და ასევე ის იძლეოდა ცოდნას, ის იძლეოდა, რომ აღარ დაგჭირდება ვინმეს შეუთანხმო შენი გადაწყვეტილებები. იცის ღმერთმა, რომ ღმერთივით კეთილისა და ბოროტის გამრჩევი იქნები. აღარ დაგჭირდება, იცი, როცა ქალაქში დადიხარ და გზები არ იცი, ნავიგაცია გჭირდება. აუცილებლად გჭირდება ნავიგაცია. და ევას ეუბნებიან, იცი, ევა, აღარ დაგჭირდება ვინმეს კითხო, ყველაფერი გეცოდინება. წარმოიდგინე, პირველი დაინახა, მეორე კარგი იყო საჭმელად და დიდ რაღაცას იძლეოდა. და მიუხედავად იმისა, რომ ღმერთს ჰქონდა ნათქვამი, რომ არ ჭამო, მოწყვიტა და ჭამა. გრძნობები სწორედ ეს არის, მეგობრებო. ჩვენი გრძნობები ხშირად იტყუება. მაგალითად, კიდევ ერთი ამბავს გაგახსენებთ, რაც ადრე მოგიყევით. ერთ-ერთი ეკლესიის პასტორი მოგვიყვა, რომ ამერიკაში ვიყავიო, მეგობრებმა დაგუპატიჟეს ამერიკაში და თავისუფალ დროსო დისნეილენდში წაგვიყვანესო გასართობად. უბრალოდ რომ განმუხტულიყავით. და მიგვიყვანეს ერთი ესეთი ატრაქციონი იყო, ერთი ოთახი იყო. შევედით ამ ოთახში და ოთახის შუაში იდგა ავტომობილი. და გვითხრეს, ჩაბრძანდით ავტომობილში. დავჯიქით ავტომობილში, ისმის ხმა, შეიკარით ღვედებიო. მე ვფიქრობ, კაცო, ოთახში დგას ავტომობილი, ღვედები რატო უნდა შევიკრა? შევიკარით ღვედებიო, დაიქოქა ეს მანქანა და დაეჯახა კედელსო, შუქები ჩაქრაო. დაეჯახა კედელს, გაანგრია კედელი, გავარდა ქუჩაში, მიდის, ხან ესე უნდა ამოყირ, ხან სადღაც გადავარდა, ხან რაღაცას დაეჯახა, იქ რაღაცა წყლის კასრები იყო, დაეჯახა ეს წყალი გადმოგვესხაო. ყველაფერი რეალურად ხდებოდა, ყველაფერი. ჩვენ ყვირი ვართ, კივი ვართ, წივი ვართ ამ მანქანაში და უეცრად გაჩერდა მანქანა, აინთო შუქი და ისევ იმ ოთახში ვართო. ჩემმა ცოლმა ხელი მომარტყა ეხლა და გითხრა, მოგვატყუესო. მე ვუთხარ, ვინ მოგვატყუაო და ჩვენმა გრძნობებმა. იმდენად რეალური იყო ყველაფერი, რომ გგონია, რომ თითქოს ეს ყველაფერი მოხდა, სინამდვილეში არაფერი არ მომხდა, ეს ვირტუალური რეალობა იყო. და გრძნობებმა მოგატყუეს. გრძნობებმა აღიქვეს. სხვათა შორის იცით, რომ მეცნიერებმა ისა ჩაატარეს ეს ცდა ადრე. ერთ გოგონასთან, ეს ნამდვილი ამბავია. ერთ გოგონასთან მივიდნენ და შესთავაზეს დიდი ფული და უთხრეს, რომ ჩვენ ვიკვლევთო სხეულის რეაქციას სხვადასხვა მოვლენებზეო. ამიტომ თუ ამ ექსპერიმენტში მიიღებ მონაწილეობას, ჩვენ დიდ თანხას გადაგიხდიდო და უთხრეთ, ოღონდ გაცხელებული, გავარვარებული რკინა კისერზე უნდა დაგადოთო. და ჩვენ გვაინტერესებს, როგორი რეაქცია ექნება სხეულს. და გავარვარეს რკინა მის თვალწინ, ისე რომ ის რკინა გაწითლდა, მის სიმხურვალეს გრძნობდა და კისერს ხო ვერ ხედავ. წაიღეს ეს რკინა, მიუახლოვეს მას და თითი დაადეს და დაეწვა. წარმოგიდგენიათ? სხეული დაეფუთხა. და ამით მიხვდნენ, რომ ადამიანი გრძნობები ხშირად გრძნობებზე მანიპულირებს ბოროტი ხშირად. გასაგებია?
და ხშირად ისა ქრისტიანები უყურებენ არა რწმენას, არამედ გრძნობებს. აი მაგალითად, რატო არის რომ ქრისტიანები ხშირად ლოცულობენ რომ მე მინდა რომ ღმერთმა გამკურნოს, ღმერთმა მინდა რომ გამკურნოს. მაშინ როცა წმინდა წერილი ამბობს. ბევრმა ქრისტიანმა ეს ზეპირად იცის. ესაიას 53:5. რა წერია? რომ მისი ჭრილობები ჩვენ განვიკურნებით. ასე წერია? როგორ? განვიკურნეთ, ეს არის წარსული დრო, მეთანხმებით? ანუ ღმერთი ამბობს რომ მისი ჭრილობები ჩვენ უკვე განვიკურნეთ. გოლგოთის ჯვრით ჩვენ განკურნება უზრუნველყოფილი, ეს ჩვენ გვაქვს, ეს ჩვენია. ღმერთმა ეს მოგცა, მაგრამ ხშირად ჩვენი გრძნობები საპირისპიროს ამბობს. გასაგებია? იმიტომ რომ გრძნობებით ხშირად ბოროტი მანიპულირებს ჩვენზე. რომ ის წაიღოს, რაც ღმერთისგან გვაქვს მოცემული. ასევე გაგახსენებთ ეს ბევრჯერ მithქვავს მე ასევე ეკლესიაში ერთი ქრისტიანი მსახურის ისტორიას, რომელიც გულით იყო დაავადებული, გულის მანკით დაიბადა. 16 წლის ასაკში ის ფაქტიურად მოკვდა, კლინიკური სიკვდილი განიცადა. და მაშინ შეპირდა ღმერთს, რომ თუ იცოცხლებდა ღვთისმსახური იქნებოდა. და რა თქმა უნდა, იმან იცოცხლა, ის ერთ-ერთი გამორჩეული მსახური გახდა, ეს იყო კენეთ ჰეიგინი. და 52 წლის ასაკში მსახურების დროს გაუჩერდა გული. სცენაზე დაეცა, გულის შეტევა ჰქონდა. ამერიკის 5 საუკეთესო ექიმმა გასინჯა და 5-ვე თქვა, რომ მისი გული უკვე ვსეო. ას არაფერი აღარ უშველიდა. და ის ამბობს, რომ მე ვიყავი კრიტიკული რეანიმაციის განყოფილებაში, აპარატზე მიერთებული, ვერ ვსუნთქავდი. ყოველი ამოსუნთქვა ჯოჯოხეთურ ტკივილს მაყენებდაო. და როცა ამ მდგომარეობაში ვიყავი, გავიგონე ხმა, ეშმაკი მოვიდა ჩემთანო და მითხრა, კენეთ, როგორ ვწუხვარო? სამწუხაროდ ეს ის მდგომარეობა, როცა შენ ვეღარ განიკურნებიო. ეშმაკმა მითხრა ეს სიტყვები, მე პირდაპირ გავიგონე ეს ხმა. სამწუხაროდ ეს ის მდგომარეობა, როცა შენ ვეღარ განიკურნები და სიცილი დავიწყეო, კენეთი წერს თვითონ. სიცილი დავიწყე. სიცილი არა იმიტომ, რომ ძალიან ბედნიერი ვიყავი. სიცილი არა იმიტომ, რომ არ მტკიოდა. პირიქით ყოველი ამოსუნთქვა ჯოჯოხეთურ ტკივილს მაყენებდა, მაგრამ სიცილი დავიწყე, დავცინეო ბოროტს და უთხარიო, შესაძოდაო ბოროტო. 6000 წელი ადამიანებს ატყუებდა პირველად ღვთის სიმართლისა, თქვის სიმართლეო. იმიტომ რომ რა თქმა უნდა არ განვიკურნები, იმიტომ რომ უკვე განკურნებული ვარ. წმინდა წერილი ასე ამბობს, რომ მე განკურნებული ვარ. კი მტკივა, გრძნობები ამბობს, რომ მტკივა, მაგრამ რწმენა ამბობს, რომ მე განკურნებული ვარ. რწმენა ამბობს, რომ მე ქრისტეში განკურნება მაქვს. ჩემო მეგობრებო, რისი თქმა მინდა, თუ დადგები იქ, რაც არის რწმენა, აუცილებლად შენი გრძნობებიც იქ მივა, სადაც არის შენი რწმენა. მაგრამ თუ გრძნობებს დაუწყებ ყურებას, ამით რწმენასაც დაკარგავ და გრძნობებსაც. რატო მოვიყვანე ახლა ეს? ნახეთ, ახლა უნდა წავიკითხოთ ერთი მუხლი, რომელიც ასევე ბევრმა თქვენთაგან მას ზეპირად იცით. ეს არის რომაელების 10 თავი. მოციქულ პავლეს, წმინდა მოციქულ პავლეს მიწერილი წერილი რომაელთა მიმართ 10 თავი. მე-17 მუხლი. ამრიგად პავლე ამბობს, რწმენა მოსმენისაგან, მოსმენა ქრისტეს სიტყვისაგან. დაუკვირდით, ეხლა მე უნდა დავბრუნდე იქ, საიდანაც დავიწყე ეს ყველაფერი, მე მინდა ვილაპარაკო დღეს სიტყვაზე. ჩემო მეგობრებო, პირველი თემა ჩვენთან ბიბლიის სკოლაში ეს არის ბიბლიის ავტორიტეტი. დღეს საკვირაო სკოლის ბავშვებმა იციან, რამდენი წერილისგან შედგება ახალი აღთქმა და რამდენი წერილისგან შედგება ძველი აღთქმა. დღეს ჩვენ ვიცით, რომ ბიბლია იწერებოდა 1500 წლის განმავლობაში, 40 თაობაში, 60 თაობაში, 40 ავტორის მიერ. ეს ყველა მზეპირად იცით ალბათ, ხო? ჩვენ ვიცით, რომ სხვადასხვა სოციალური ფენიდან წარმოსდგებოდნენ მისი ავტორები. მიუხედავად იმისა, რომ 1600 წლის განმავლობაში იწერებოდა და 40 განსხვავებული სოციალური ფენის თუ დროის თუ წარმომავლობის ავტორი ყავდა, თემა, ნარატივი ერთია. თუ ავიღებთ ცდას და თუ ჩავატარებთ ესეთ ცდას, მოდი ავიყვანოთ 10 საუკეთესო მწერალი, 10 საუკეთესო ლიტერატორი,
მივცეთ ერთი თემა ათივეს ამ დროში ერთ და იგივე დროში დავსვათ ცალ-ცალკე მივცეთ ერთი თემა მაგალითად ავიღოთ თემა შემოდგომა და 10 ლიტერატორს 10 მწერალს მივცეთ ეს თემა და შემდეგ მათი ნაწარმოებები წავიკითხოთ ნახავთ რომ აბსოლუტურად განსხვავებული იქნება აბსოლუტურად განსხვავებული ყველა სხვადასხვა რაღაცას დაწერს როგორ მოხდა რომ 1600 წლის განმავლობაში 40-მა სხვადასხვა ავტორმა რომელიც 60 თაობაში იყო არაერთ დროში 40-მა სხვადასხვა ავტორმა 60 თაობაში 1600 წლის განმავლობაში როგორ მოხდა რომ ზუსტად ერთი და იგივე რაღაც დაწერა იმიტომ რომ ლაიტმოტივი იმიტომ რომ ხაზი ერთია ამით ჩვენ ვმოწმობთ ერთ რაღაცას მიუხედავად ბიბლია 1600 წლის განმავლობაში იწერებოდა მიუხედავად მას ყავდა 40 ავტორი მიუხედავად 60 თაობაში იყო ეს 40 ავტორი მიუხედავად იმისა რომ ისინი იყვნენ სხვადასხვა სოციალური ფენის წარმომადგენლები იყვნენ მღვდლები იყვნენ წინასწარმეტყველები იყვნენ მწყემსები იყვნენ მეფეები იყვნენ მეომრები სხვადასხვა ჟანრია თემა არის ერთი ეს მოწმობს რომ ავტორი ამისა არის ცოცხალი ღმერთი ადამიანები უბრალოდ აღძრულები იყვნენ ღმერთის სულით ინსპირირებულები იყვნენ იცით ამას ჩვენ ვასწავლით ბიბლიის სკოლაში მაგრამ ეს ბოლო დრო ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ ბევრ ეკლესიაში დრო არის ალბათ ეს თემები გამოვიტანოთ ბიბლიის სკოლიდან და რეალურ ცხოვრებაში ვილაპარაკოთ ბევრი ამაზე წლების წინ ქონდა ჩვენ ეკლესიაში ერთი თემა და ვთქვით ვიციდან ვარამდე დიდი ზღვარია გეთანხმებით ერთი არის რა ვიცი მეორე არა ვარ მე კოსმოსზე ვიცი რაღაცები მაგრამ კოსმონავტი არა ვარ მე შეიძლება ვიცი რაღაც იცი როცა ვლაპარაკობ ხოლმე ამას მე ხშირად ეს ადამიანები ჩემს ნათქვამზე განაწყენებულან რაღაცას რო ვეუბნები ეს ესია ვიცი ბავშვი კი არა ვარ იცი რამდენს უთქვამს ეს იცი მეც რამდენჯერ მithქვამს ეს იცი ჩემს მეუღლეს ეს რამდენჯერ უთქვავს მე ბავშვი კი არა ვარ ვიცი მეგობრებო მე აქ შეიძლება ბევრი რამე ვიცი მაგრამ ის ვიცი რითაც ვცხოვრობ ცოდნა ის არის რითაც ყოველდღიურობაში ცხოვრობ მე შეიძლება ვიცი რო უნდა ვაპატიო მე კი ვიცი რო უნდა ვაპატიო მაგრამ ხშირად ჩემმა დედამთილმა ისეთი რაღაცა მითხრა და ის იყო დამნაშავე მე რა შუაში ვარ იმას კი ვერ ხვდები რომ ის შენი დედამთილი ღმერთმა მოიყვანა შენ ცხოვრებაში რათა შენი დაფარული გრძნობები გამოაშკარავებინა შენს დაგენახა იცი ხშირად ჩვენს უყოლთვის სხვაზე გადაგვაქვს იმან მითხრა ასე გასაგებია რომ იმან გითხრა ასე მაგრამ შენ ქრისტიანი როგორ მოიქეცი და როგორ უპასუხე ქრისტეს არ უთხრეს აგრე ქრისტეს შეურაცხყოფდნენ სცემდნენ ერთი კაცი ამბობს მას მანამდე სცემდნენო სანამდე მისი სახე სისხლმა არ დაფარა მას მანამდე აფურთხებდნენ სანამდე მისი სახე ნერწყვმა არ დაფარა მას სცემდნენ რასაც ქვია ის გაროზგესო როზგი ეს რაღაცა წკეპლაკი კი არ იყო ეს იყო 40 ტყავის თასმა ბოლოში მოკაუჭებული გალესილი მეტალის კაუჭებით დამაგრებული რომელსაც ადამიანს რო დაარტყავდნენ ეს კაუჭები სხეულში ესწობოდა და უკან რო გამოსწემდნენ ხშირად ნეკნები მოქონდათაანო ისტორიკოსები ამბობდნენ და 40 დარტყმა ამით მიაყენეს ეკლის გვილგვინი დაადგეს გარედან სცემდნენ რომ ეკლები თავში ჩასობოდა და ეუნეოდნენ გამოიცანი ვინ დაგარტყაო ეს შემძლეს რომ ერთი სიტყვა ეთქვა და პლანეტა დედამიწის გამტვერი არ დაეტოვებინა. განამას არ შეეძლო თავის თავი დაეცვა. რატო არ პასუხობდა? იმიტომ რომ თვითონ ქონდა ნათქვამი. მიუტევეთ და მოგიტევებათო. მან თქვა ჯვარზე მამაო და ყველა ელოდა. სახუმარო ამბავი. გურული დაიჭირესო და დიდ დანაშაულზე და სასიკვდილო განაჩენი მიუსაჯესო. სასიკვდილო განაჩენი და მოსამართლემ უთხრაო
სიკვდილი დახრე და მიუსაჯეს და უნდა დახრეთო და მოსამართლემ უთხრა ბოლო სურვილიო ხო არაფერი გაქვს ესეთი თქვიო კი მაქვსო თქვიო გამასწარით ყველა მიმქვეყანაშია ეს იყო ბოლო სურვილი ხო აი თქვა იესო მამაო და ხო იესო ამბობს გამასწარითო კი არა აპატიე რამე თუ არ იციან რას შადია რატო ვლაპარაკობ ამას ჩემო მეგობრებო იცით ხშირად ჩვენ სიტუაციებში გარემოებებში ისე კი არ ვიქცევით როგორც ამას ღვთის სიტყვა ამბობს ისე ვიქცევით როგორც ჩვენ გვგრძნობთ ამას როგორც ჩვენ ვიცით როგორც ეს გენეტიკაში გვაქვს რა გვაქვს ჩვენ გენეტიკაში მეგობრებო ერთი რამე უნდა იცოდეთ ჩვენ ხშირად ცოდვილებს ვეძახით იმ ადამიანებს ვინც ცოდვებს ჩადის ჩვენ ხშირად ცოდვილებს ვეძახით იმათ ვინც ლოთობს მრუშობს ან რაღაცა ცოდვილია მაგრამ ერთი რამე იცოდეთ ეს ჩვენ ყველამ ვიცით ზეპირად უკვე ეკლესიაში იმიტომ რომ ბევრჯერ გვაქვს ნათქვამი მე არაფერი ცუდი არ გამიკეთებია დავიბადე მაგრამ დავიბადე ვირუსით რომელიც იყო ცოდვა ეს ვირუსი მე თან დამყვა ეს ვირუსი მე ჩემი წინაპრებისგან გადმომეცა იმიტომ რომ ქართულ ენაში გვაქვს ერთი კარგი სიტყვა ადამიანი რას ნიშნავს ადამიანი ეს არის ადამის ბუნება ინტეგრირებული ჩემში ადამის ბუნება ცოდვილი ბუნებაა ადამმა ჩაიდინა ცოდვა რა იყო კაცი მოკლა იმრუშა ილოთა თუ რა გააკეთა რა ცოდვა ჩაიდინა ადამმა ჩაიდინა ცოდვა და ეს იყო მე მინდა ასე მე გადავწყვიტე კეთილისა და ბოროტის გარჩევის ხის ნაყოფი ჭამა ეს მართლა ხეკი არ იყო და მართლა ნაყოფი კი არ იყო ამაზე არ არის აქ აქცენტი გადატანილი ეს იყო ცხოვრება საკუთარი ნებით როცა ადამი ამბობს მე მინდა ასე მე გადავწყვიტე ასე ლამაზი იყო მომეწონა გემრიელი იყო სუნი კარგი ქონდა მოუწყვიტე და შევჭამე და ევას ბრალი იყო ყველაფერი ხოდაშორის იცი დღემდე ყველა ამბობს ეს რაქნა ევამაც თუნა თუმცა ერთი რამე იცოდეთ პასუხისმგებლობა ევაზე არ ყოფილა ადამზე იყო და რატომ ადამი იყო დადგენილი იმ ოჯახის თავად ეს ერთი მე მეორე როცა ევას გველი ელაპარაკებოდა მკვლევარები ამბობენ სად იყო ამ დროს ადამი თქვენ როგორ ფიქრობთ იქვე ახლოს ანუ იგივე ლაპარაკი ადამსაც ესმოდა ევა კი არც თუნდა ადამიც თუნდა მასთან ერთად სხვა შემთხვევაში ადამი არ შეჭამდა მისგან მიწოდებულ ნაყოფს არ დაიწყებდა იგივეთი ცხოვრებას მაგრამ ეს იყო შეთანხმება ცოდვაში რატო ვამბობ ამას მეგობრებო იცი ჩვენ უყურებთ ჩვენ შვილებს როცა ისინი პატარები არიან ისეთი ანგელოზები არიან ისეთი კარგები არიან მაგრამ უნდა იცოდეთ ისინი იბადებიან ბუნებით რომელსაც ქვია ადამის ბუნება არის ცოდვის ბუნება ადამის ბუნება არის მე ეს არის მე მინდა ასე რაც სხეული ზრდას დაიწყებს ეს ბუნება უფრო და უფრო გამოიღებს ნაყოფებს ზოგში უფრო სერიოზულ ნაყოფებს ზოგში უფრო ნაკლებად სერიოზულს მაგრამ ცოდვილი ბუნება ყველაში არის გასაგებია მაგრამ ჩვენ გვაქვს არჩევანი და გვეძლევა არჩევანი რომ მივიღოთ ქრისტე და მივიღოთ მისი ბუნება და ვიცხოვროთ არა იმით რაც მე მინდა ვიცხოვრო იმით რაც მას უნდა ჩვენ გვაქვს ეს პრიორიტეტი და ეს უპირატესობა დღეს ღმერთმა მოგვცა ამის შესაძლებლობა იმიტომ რომ წმინდა წერილი გვასწავლის ხოლო ყველას ვინც მიიღო იგი იცი დღეს ამტკიცებენ დღეს მტკიცებულებებია დღეს მიდის ლაპარაკი რომ თითქოს ქრისტიანობა ვიღაცის ექსკლუზივია ამბობენ რომ ქრისტიანობა ეს არის მხოლოდ და მხოლოდ რაღაც ერთ რომელიღაც ისტორიულ თუ რომელ გაერთიანებაში მაგრამ წმინდა წერილი ასე არ ამბობს წმინდა წერილი არ ამბობს რომ სადღაც არის ქრისტე რომელიმე გაერთიანებაშია ქრისტე არის ყველგან სადაც მას მოუხმობენ და წმინდა წერილი ამბობს ხოლო ყველა ნიშნავს ყველას მუსლიმს ბუდისტს რა ვიცი სატანის თაყვანისმცემელს ყველას ხოლო ყველას ვინც მიიღო იგი და ქრისტეზეა ლაპარაკი და გახდა მისი სახელის მორწმუნე მიეცა ძალაუფლება გახდეს ღმერთის შვილი რომლებიც არც სისხლისაგან
არც ხორცისაგან, არც მამაკაცის ნდომისაგან, არამედ ღმერთისაგან იშნენ. ხოლო ყველას ვინც ქრისტე მიიღო, ხოლო ყველას ვინც აღიარა და მიიღო ის თავის პირად მხსნელად. სხვადასხვა რამდენიმე დღის წინ თუ ნახეთ სოციალურ ქსელში ერთი მუსლიმის მოწმობა დაიდო, რომელიც ამბობს, რომ ყურანმა მიმიყვანა ქრისტემდე. ყურანში 35 ჯერ არის ქრისტე ნახსენები და 2 ჯერ მუჰამედი. ყურანში წერია, რომ მუჰამედი მოკვდა და ქრისტე ცოცხალია. ეს კაცი ამბობს. მე ყურანმა მიმიყვანა ქრისტემდე და დავრწმუნდიო ამაში. იცი, ხოლო ყველას ვინც მიიღო ქრისტე, მისი სახელის მორწმუნეს, მის საძალაუფლება გამختარიყვენ ღმერთის შვილები. მაგრამ ეხლა მოდი ვნახოთ, რომეელების მერვე თავის მე-14 მუხლში წერია, ასევე ხოლო ყველას, ვისაც ღმერთის სული წარმართავს. ვისაც ღმერთის სული წარმართავს, ვისაც ღვთის სული მართავს. ღვთის სული უძღვება, ღვთის შვილები არიან. ღვთის ძეები არიან, ასე წერია. მე ძალიან ხშირად მომისმენია ესენი ეკლესიაში, ღვთის სული მართავს, ღვთის სული მართავს. არა და ღვთის სული ასევე წმინდა წერილი ამბობს როგორ მართავს. იოანეს სახარების მე-14-მე-16 თავებში ამაზე ლაპარაკია. ხოლო როცა მოვაო სული ჭეშმარიტებისა, შეგიძღვებათ ყველა ჭეშმარიტებაში და ყველაფერს გაგახსენებს, რაც თქვენთვის მithქვამსო. ანუ ის ახალს არ ლაპარაკობს. იმას გაგახსენებს, რაც თქვენთვის მithქვამს. მეგობრებო, რატო დავიწყე ამის ლაპარაკი? ჩვენ უნდა ვისწავლოთ ღმერთის სიტყვის რეალურ ცხოვრებაში გამოყენება. რაც დრო გადის, ქრისტიანობა რაც უფრო განვითარებული ხდება, ქრისტიანობა რაც უფრო თავისუფლებას იძენს, ქრისტიანობა რაც უფრო ნივთებს იძენს, ქრისტიანობა რაც მდიდარი ხდება, რაც გავლენიანი ხდება, სამწუხაროდ ხშირად სიტყვა დაწერილია უფრო ნაკლებად ისმის. შეიძლება ვიღაცის ჭკუის სასწავლებლად ლაპარაკობდე დაწერილია, მაგრამ იცი, ღმერთის სიტყვა არ უნდა იკითხო ასე. ღმერთის სიტყვა არის პირადული. სანამდე სხვას ეტყოდე, დაწერილია, შენ თავს უთხარი ეს. დაწერილია. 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 იცი, ძალიან მნიშვნელოვანია ეს სიტყვა ავიღოთ. და ღმერთის სიტყვა ჩვენ ცხოვრებაში ვაქციოთ უზენაეს ავტორიტეტად. იმიტომ რომ ბიბლია ამბობს, ჩვენ ვილაპარაკეთ, იცი, ძალიან ბევრი შეიძლება სხვადასხვა თემაზე ლაპარაკი. რწმენა, ხოლო რწმენა არის მტკიცე დარწმუნება იმაში, რაზედაც ვიმედოვნებ, დადასტურება იმისა, რასაც ვერ ვხედავ, მაგრამ წმინდა წერილი ამბობს, რომ რწმენის საყრდენი ღმერთის სიტყვაა. რწმენა ღმერთის სიტყვის გარეშე არ არსებობს. რწმენა ღმერთის სიტყვის გარეშე ფანტაზია და манипуляცია და ჯადოქრობა. თუ ღმერთის სიტყვა გამოირიცხა, რწმენაც აღარაფერი აღარ არის. ამიტომ ძალიან ფუნდამენტი ყველაფრის და საყრდენი ყველაფრის ღმერთის სიტყვა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, ჩემო მეგობრებო, ავიღოთ და ღმერთის სიტყვა მართლა გამოვიტანოთ ბიბლიის სკოლებიდან და ურთიერთობებში, დამოკიდებულებებში, ოჯახებში, ყველგან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ავიღოთ ღმერთის სიტყვა და თქვა ასია დაწერილი. ასე ამბობს ისე წმინდა წერილი. იცით, მე მინახავს უდიერი დამოკიდებულება. ესეთი დამოკიდებულება მოიცა კაცო ერთი. დროგავა და ყველაფერი ცხადი გახდება. ყველაფერი ხელის გულზე მოტანილი გახდება. თუ გახსოვთ, ეს წლების წინ იყო ჩვენი ეკლესიის უფროს პასტორს ჰქონდა ერთი თემა აქ გორში. მან ილაპარაკა, რწმენას არ ჭირდება ლაპარაკი. რწმენა ის არის, რაც 2 კვირის მერე იქნება შენ ცხოვრებაში. სულ არ ჭირდება მისი ლაპარაკი, შენ რა გწამს. იმიტომ რომ შენ შეიძლება ლაპარაკობდე ერთს და იაკობიც ამბობს ასე, რომ ზოგი ამბობს, რომ რწმენა აქვსო. აუ, მე ისეთი რწმენა მაქვს. მაგრამ ზოგი მაჩვენე შენი რწმენა საქმეთა გარეშე და გაჩვენებს ჩემ რწმენას ჩემი საქმეებით. რწმენა ის არის, რაც შენ ცხოვრებაში, შენ საქმეებში გამოიხატება. შენ შეიძლება ბევრი ილაპარაკო პატიებაზე, მაგრამ პატიება არ შეგეძლოს. შენ შეიძლება სხვებს ასწავლიდე პატიებაზე. როცა სხვებს ასწავლი პატიებაზე, დააკვირდი შენ ცხოვრებას. თუ
თუ შენ სხვა ვიღაცაზე ისა ლაპარაკობ 100 წელი მაგალითად მე დღეს როცა ამ სიტყვაზე ვფიქრობდი წუხელის როცა ამ სიტყვაზე ვფიქრობდი ტელევიზორს უყურებდი და იცი ქრისტიანები ხშირად ღმერთი არ აპატიებს ამათ ღმერთი არ აპატიებს სადმე წაგიკითხავთ მსგავსი განცხადება ღმერთი არ აპატიებსო აბა მათ ჩვენეთ ერთი ადგილი წმინდა წერილში სადაც წერია ღმერთი არ აპატიებს როგორ არ აპატიებს სხვადასხვა მე გეტყვით რომ არ არსებობს სოდვა რომლის პატიება ღმერთს არ შეუძლია სრული გაბედულებით გეუბნებით არ არის ისეთი სოდვა რასაც ღმერთი არ პატიობს დიახ თუ აღიარებ ჩვენ სოდვებს ის ერთგული და მართალი მოგვიტევებსო ჩვენ დიდება უფალს არ არსებობს სოდვა რომლის პატიება ღმერთს აბა რატო ამბობ ხშირად რატო გამოდის შენი ბაგიდან ღმერთი არ აპატიებს იმიტომ რომ შენ ხარ ასეთი თვითონ შენ გინდა რომ ღმერთმა არ აპატიოს შენ გინდა რომ ამ პასუხი აგოს არა და ღმერთი ასეთი არ არის ამიტომ არის ჩემო მეგობრებო ჩვენ ხშირად ჩვენი გრძნობებიდან გამომდინარე ვლაპარაკობთ მაგრამ უნდა დავანებოთ თავი გრძნობებიდან ლაპარაკს და ვილაპარაკოთ იქიდან რაც უტყუარი ჭეშმარიტება ეს არის წმინდა წერილი წმინდა წერილი ამბობს რომ ღმერთი ყველას პატიობს ვინც მასთან მიდის ისტორიაში იყვნენ ასეთი ღვთისმსახურები მოღვაწეები მაგალითად ერთ-ერთი იყო დასავლეთ ეკლესიაში მოღვაწე ერთ-ერთი ცნობილი ღვთისმსახური ტერტულიანე რომელიც არატარებს ისტორიაში წმინდანის ეპითეტს იგი არ შეურაცხიათ არასდროს წმინდანად იმიტომ რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში იგი ერთ-ერთ ერეტიკულ მოძღვრებაში იყო მაგრამ ტერტულიანეს ნაწარმოებები იმდენად სერიოზული მოღვაწე იყო წმინდა წერილი ახალი აღთქმა რომ დაკარგულიყო და ჩვენამდე არ შემონახულიყო ტერტულიანეს ნაწარმოებებში 3 მუხლის გამოკლებით იქნებოდა შესაძლებელი მისი სრულად აღდგენა იმდენად სერიოზული მოღვაწე იყო ეს კაცი იცი რატო არის კარგი ბიბლიის როგორც საზეპირო მუხლებად შესწავლა რატო არის კარგი მისი დამახსოვრება და მისი ზეპირად სწავლა იცით ეს არის ნახეთ პეტრე მოციქული გვასწავლის თავის პირველი წერილის პირველი თავის მე-13 მუხლში შემოისარტყლეთ თქვენი გონების წელთა შემოისარტყლეთ თქვენი გონების წელთა და ქრისტეშიო თქვენ და მოსაცემი მადლის სრული იმედი იქონიეთ რას ნიშნავს გონებაში რომ შემოსარტყლული გონება რაც ნიშნავს როცა შენ გონებაში არის ღმერთის სიტყვა იცი როცა ღმერთის სიტყვა კოლასელების მე-13 თავის მე-16 მუხლი როგორ წერია ღმერთის სიტყვა რა ქნასო ღმერთის სიტყვა ისე რა დამკვიდრდესო ცოტათი იყოსო 3 მდგომარეობა არსებობს არის უკმარისობა არის საკმარისი და არის უხვი უკმარისობა არის როცა გჭირდება 100 ლარი და გაქვს 10 ეს უკმარისობა არის არ ყოფნის ქრისტემ თქვა შემოისარტყლეთ თქვენი გონების წელნი და თქვენს გონებაში იყოს ღმერთის სიტყვა შემოსაზღვრული და მე წერია ქრისტეში თქვენ და მოსაცემი მადლის სრული იმედი იქონიეთ როცა ღმერთის სიტყვა არის შენში გრძნობებიდან გამომდინარე კი აღარ ლაპარაკობ არამედ ღმერთის სიტყვიდან გამომდინარე ლაპარაკობ ქრისტე როცა უდაბნოში იყო როგორ იყო ბიბლია ქონდა თან წაღებული და როცა ეშმაკი ელაპარაკებოდა მე ხშირად მომისმენია ქრისტიან მე არ ვიცი ეგ მაგრამ წავალ და პასტორებს ვკითხავ ბევრისგან მომისმენია ეს მე მაგდენი არ ვიცი ჯერ ანდა მოიცა წავიკითხო და მე გეტყვი მახსოვს რომ სადღაც არის დაწერილი სადღაც მაგრამ ზუსტად არ ვიცი ქრისტე პასუხობდა კონკრეტულად ქრისტე უნდა დაწერილია სხვადასხვა ჩემო მეგობრებო იცით ბიბლია ჩვენ საკამათოდ კი არ გვაქვს მოცემული მაგრამ ბიბლია გვაქვს მოცემული ვის გჯერათ რომ ეშმაკის სულია ვის გჯერათ რომ ის ყოველდღე გველაპარაკება ვის გჯერათ რომ ის ყოველდღე იბრძვის სხვადასხვა ერთი რამე უნდა იცოდეთ ეშმაკს აქვს თვისება ქართულ ანდაზებში ესეთი ეშმაკი წყლისფერია რატო ამბობენ ეშმაკი წყლისფერია იმიტომ რომ ხშირად ის არ ჩანს მას აქვს თვისება ილაპარაკოს პირველ პირში შენს ნაცვლად თითქოს ამას შენ ფიქრობ ასე სინამდვილეში ეს მისი აზრებია
ის გაწვდის აზრებს. და თუ ამ დროს შენში არ არის ღმერთის სიტყვა, ძალიან ძნელია მას წინააღმდეგობა გაუწიო. ქრისტესაც სწორედ ასე ელაპარაკებოდა. ქრისტე სურვილებში ლაპარაკობდა ის. სურვილებში ლაპარაკობდა. ქშია, ძალიან ქშია. 40 დღე არ გიჭამია და შეგიძლია ქვები აქციო პურად. რატო არ იყენებ ამ შესაძლებლობას? იცი რამდენ ადამიანს უმართლებია თავი ამით, აბა რა მექნა? აბა რა გამეკეთებინა? სამსახურს ხო არ დავკარგავდი, ესე ხო არ გავაკეთებდი, ისე ხო არ ვიზა, აბა რა მექნა? ჩემო მეგობრო, მაგას მე ნუ მეუნევი. მე ღმერთი არა ვარ. მე არ გთხოვ ანგარიშს. ხშირად ამბობენ ხოლმე, მე განცხადებას დავწერ. ვინც მოგიყვანა, იმას დაუწერე განცხადება, მე რა შუაში ვარ. ჩვენ რა შუაში ვარ. აბა რა მექნა? ეგ იმას უთხარი. მე არაფერ შუაში ვარ. მაგრამ მან ყველაფერი იცის. ქრისტე არ ეუნებოდა, აბა რა მექნა ახლა ისე ძალიან მან თქვა დაწერილია. მან იცოდა რომ ასე იყო დაწერილი. და ის ცხოვრობდა არა ისე როგორც გრძნობები ამოძრავებდა, არამედ ისე ის ამბობდა დაწერილია. და თუ დაწერილია ეს უტყუარი ჭეშმარიტება. თუ დაწერილია ეს გაუპროტესტებელი უტყუარი ჭეშმარიტება, ამას არაფერი არ შეცვლის. გრძნობები შეიცვლება. გრძნობები გუშინ ასე ფიქრობდა, ახლა ასე იფიქრებს. ხვალ ისე იფიქრებს. თუ გრძნობებმა დაგჯაბნეს, მაშინ შენს აგიყოლიებენ და მიშკუაზე გატრიალებენ. მაგრამ თუ მათ არ მოусმენ, ისინიც იქ იქნებიან, სადაც შენი სიტყვა არის და სადაც შენი ნება არის. თუ შენი ნება გადახარეს, მაშინ შენ მაჭკუაზე ივლი. მაშინ შენ ინსტინქტებით მავალი გახდები. სხვათა შორის მეგობრებო, მინდა გითხრათ, რა განსხვავებაა ინსტინქტ ცხოველებსა და ადამიანებს შორის? რა განსხვავებაა? უზარმაზარი სხვაობაა. იმიტომ რომ ჩვენ გვმართავს გონივრული განსჯა. ჩვენ განვსჯით. ჩვენ განვსჯით და გადაწყვეტილებებს ვიღებთ ისე. ცხოველებიც მართავს ინსტინქტი. იცი, სხვათა შორის 2 დღის წინ ნახე გასაოცარი, დრო არ მაქვს ხოლმე ბევრი, მაგრამ საღამოს რო დავჯდები ხოლმე, ვამოწმებ ხოლმე, ხო არავინ მომწერა და ნახე 1000 პოსტი იყო გაზიარებული, სახლი დაინგრა და ლეკვები მოყვა ნანგრევებში და თქვენ უნდა ნახოთ როგორ იბრძვის დედაძაღლი ლეკვების გასათავისუფლებლად. როგორ თხრის და პატრონი ეხმარება ქვებს და ეს ძაღლი გამოწევს ძაღლს, ისევე იქ მიძურება, თხრის, როგორმე ლეკვები გამოიყვანოს განსაცდელისგან და ეწერა, ვინ იტყვის ახლა რომ ეს დედა არ არის? რა თქმა უნდა. დედის ინსტინქტი დევს ძაღლში, მაგრამ რატომ ხდება ის ლეკვები რო გაიზრდებიან, ხშირად თავისი მე აღარ იციან დედა რა არის. მე მისი ქმრები ხდებიან. რატო ხდება ასე? იმიტომ რომ ისინი ძაღლები არიან. ისინი ინსტინქტებით აღძრულები არიან. ყველაფერი ინსტინქტების დონეზეა, ყველაფერი გრძნობებზე არის. გასაგებია? მაგრამ ადამიანი სხვა არსება არის. ადამიანზე წერია. ვინც ღმერთმა შეაუღლა, კაცი ნუ გააშორებს. წერე პატივიეცი და გიყვარდეს, ვიდრე სიკვდილი არ დაგაშორებს. სულ სხვა დამოკიდებულებებია. ამიტომ ჩვენ სწორედ ეს გვასხვავებს ცხოველებისგან, რომ ჩვენ გრძნობებით კი არ ვცხოვრობთ. იცი, ცხოველს მოშივდება და ვერ აუხსნი, რომ ეს არ უნდა შეჭამო. არ შეიძლება. ეს სოფელში გავიზარდე. ხშირად მივდიოდით ხოლმე მინდორში და ჩემ მეზობელს ერთი წუწკი ძროხა ყავდა. ვერაფრით ვერ ვასწავლეთ, რომ იმ ყანაში არ უნდა შეხვიდეო. ვერაფრით ვერ ვასწავლეთ ეს. არაფრით არ ისწავლა. იცი რატომ? იმიტომ რომ ის ძროხა იყო. ხშირად ვცემდი ხოლმე, მე ისა მივხვდი ის კი არ იყო ძროხა, მე ისა მე ვიყავი, იმიტომ რომ ვცემდი. სისულელე იყო, რამდენიც არ უნდა ცემო იმას, ის ამისთვის არის შექმნილი. და ხშირად როცა ადამიანები იქცევიან ასე, იმიტომ რომ მოშივდა, იმიტომ რომ ასე უნდოდა. დაცულად იმისა იფიქროს დაწერილია. ამიტომ არის ჩემო მეგობრებო, თუ ჩვენ ავიღებთ ღმერთის სიტყვას და მარტივ თემას, ხშირად მარტივს, მაგრამ მარტივი კი არა, მთელი ჯოჯოხეთი არის ხოლმე ხშირად ამის წინააღმდეგ აღძრული. კი იცი რომ დაწერილია, მაგრამ აბა ესე არის? კი იცი რომ ასე უნდა იყოს. ამიტომ უნდა აღვამაღლოთ ღმერთის სიტყვა. როგორც ეს მე-11 ფსალმონში წერია.
ღმერთის სიტყვა მე-17 მუხლი ხო? ღმერთის სიტყვა მე-7 ლის სიტყვები წმინდა სიტყვებია 7-ჯერ გადახალისებულიო ქურაში გამობრძმედილი ვერცხლი თუ ესე გავხდით ამ სიტყვას თუ ესე ავამაღლებთ ამ სიტყვას თუ ჩვენ ცხოვრებაში იქნება დაწერილია თუ ამას მარტო კამათებში კი არა რეალურ ისაც ცხოვრებაში გამოიყენებ დაწერილია სხვათა შორის ხშირად გაუკრიტიკები ვართ ვიღაცას რომ უთქვია უი მან მიათეც დაწერილია სულ არ მაინტერესებს შენ რას ფიქრობ დაწერილია ეს დაწერილია და ამ დაწერილი ცხოვრობ ეს დაწერილი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის თუ ვაქცევ ამას შენთვის მნიშვნელოვანია იცი სხვათა შორის ხშირად როცა მორჩილებაზე ვლაპარაკობთ ზოგს გონია რომ მორჩილებაზე მიტომ ისა ლაპარაკი ჩვენთვის ეს კომფორტულია იმიტომ რომ ჩემთვის ეს დაწერილია და სანამდე ვინმეს ეტყოდე დაწერილია ბევრჯერ წაიკითხე შენთვის რომ ეს დაწერილია და შენს მიმართ არის დაწერილი ღმერთის სიტყვა არის ღრმად ინდივიდუალური და ღრმად პირადული თუ ავიღებთ და ვიტყვით რომ დაწერილია სხვათა შორის მეგობრებო ერთი რაღაცა უნდა ვისწავლოთ და ერთი რაღაცა გავიგოთ იცი ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ ხშირად იმ მარტივ ჭეშმარიტებებს რაც თითქოს გავლილი გვაქვს და ვიცით რომელიც ხშირად დავიწყებულია თუ ეკლესიაში მოვიტანთ ამას და ყველა ამაზე დაწერილია როგორ არის დაწერილი მოემსახურეთ ისე ერთმანეთს ხო არის ეს დაწერილი პეტრემ გვაქვს თითეული ემსახურეთ ერთმანეთს იმ ნიჭით რაც მოცემული გაქვთ დიდება უფალს მსახურება რომ დამთავრდება თქვენ ნახავთ რომ ადამიანები დასწრებას დაიწყებენ იცი პრეტენზია კი არის მე არავინ არ მომემსახურა შენ თავს არ უნდა უთხრა შენ სხვას უნდა მოემსახურო დაწერილია იცი ხშირად ამბობენ სიყვარული არ არის იმიტომ არ არის რომ შენ არ გინდა ასე თორე შენ რო გინდოდეს სიყვარული იქნება იმიტომ რომ კი არ არის დაწერილი ასე კი არ არის დაწერილი ისინი შეიყვარე ვისაც შენ უყვარხარო შენი მოწინააღმდეგეები შეიყვარეო ასე წერია ქველმოქმედება გაუწიე მათო შენ მაწყევრებს დაეხმარე ასია დაწერილი ხშირად ეკლესიაში არის ხომ ესე მეგობრები ძმაკაცები და ქალები ყველანი ერთად და ვიღაცები ცალკე არა წერილი ასე არ ამბობს იქ წერია რომ პირიქით ისეთებთან მიდი ვისაც შეიძლება არც კი იცნობ წესიურად ისეთებს მოემსახურე ისეთებს გაუწიე ქველმოქმედება მეგობრებო ჩვენი დრო ამოიწურა მერის თქმა მინდოდა ამით დღეს მე ვილაპარაკე თემაზე ღმერთის სიტყვის ავტორიტეტი იცი ბიბლია ამას ჩვენ დავარქვით იმიტომ რომ ბერძნული სიტყვა ბიბლიოს წიგნებს ნიშნავს ებრაულად მას ტანახი ქვია ტანახი წმინდა წერილს ნიშნავს წმინდა წერილებს ნიშნავს წმინდა წერილში ბიბლია არ არის ნახსენები საერთოდ წმინდა წერილში ნახსენებია ღმერთის სიტყვა იქ არის ნახსენები რომ ღვთის პირიდან გამომავალი სიტყვა ის რაც ჩვენ დღეს ხელში გვიჭირავს ეს არის ღმერთის სიტყვა მაგრამ ღმერთის სიტყვა ამ ფორმაში კი არ არის ცოცხალი და მოქმედი ღმერთის სიტყვას რამდენიმე ფორმა გააჩნია ეს თქვენ იცით პირველი დაწერილი ღმერთის სიტყვა მეორე მოსმენილი და წაკითხული და გააზრებული და მესამე ხორცშესხმული ყველაზე საშიში ეშმაკისთვის ეს არის ხორცშესხმული ღმერთის სიტყვა როცა ჩვენ არა მარტო წავიკითხეთ იცი დაწერილი ღმერთის სიტყვა შეიძლება ტონობით გელაგოს სახლში ის არ მოქმედებს მოსმენილი იცი უამრავ ადამიანს აქვს მოსმენილი ღმერთის სიტყვა ისიც არ მოქმედებს მაგრამ ღმერთის სიტყვა რომლის განხორციელება დაიწყე ღმერთის სიტყვა რომელიც თვლი ასია დაწერილი და ასე ვიცხოვრებ ეს ანგრევს ბოროტის სიმაგრეებს შვილებთან მე გირჩევთ მეგობრებო გირჩევთ შვილებთან ილაპარაკეთ დაწერილია ასია დაწერილი ის კი არა შენ რა გინდა ის კი არა მე რა მინდა ილაპარაკეთ დაწერილია შვილებო დაწერილია პატივი მიაგეთ თქვენ მშობლებს თუ გინდა რომ დღენგრძელი იყო წუთი სოფელში მშობლებო თქვენ არ გაქვთ უფლება ეს მოითხოვოთ შვილებისგან ეს შვილებმა უნდა ისწავლონ თქვენზე კი წერია არ გააღიზიანო თქვენი შვილებიო მშობლებო აი ეს თქვენზე წერია
არ გააღიზიანო თქვენი შვილები. ხოლო თქვენ შვილებო თქვენზე წერია პატივი მიაგეთ, მიტო კი არა რომ ისინი ამას იმსახურებენ, იმიტომ რომ ეს შენი ვალდებულებაა. ხშირად ჩვენ ვითხოვთ, ხო დაწერილია პატივი მიაგემ მშობლებსო, ადვილია როცა მშობელი ხარ, მაგრამ სანამდე ამას წაიკითხავდე, ის წაიკითხე. არ გააღიზიანო შენი შვილებიო. ყველა პერსონას თავისი სიტყვა აქვს ღმერთის სიტყვაში. ამიტომ ავიღოთ ეს სიტყვა და გამოვიყენოთ. დიდება უფალს. ჩვენი დრო ამოიწურა, ამაზე ბევრი არის სალაპარაკო. მაგრამ მოდით დღეს დავიწყოთ ამ მარტივი ჭეშმარიტებებიდან.